აი ესე ყრიან ძალიან ბევრი ყრის ნაგავს. ბაღია, საბავშვო ბაღი და ადამიანები, თქვენ ვერ ხართ, თქვენ მარტო ესე გაუსეთ ნაგავი. ეხლა წარმოიდგინე ბავშვი, რომელიც აი მას ყველაფერს ხედავს, ამას სწავლობს მისი ცნობიერება. აი ეს მთელი გაყოლება არის ნაგვით სავსე. რავი, ამ ბაღს ან დასუფთავება არ ყავს, ან რა ვიცი. აი ეს მწყნერშია, ნაგავში სადამდე უნდა იყოს. მე მესმის, რომ ის დავხედი ვიღაცა ყრის, მაგრამ აქ რაღაცა საშუალება გააკეთეთ ისე, რომ ესე ვიღაცა მას შემოაგდეს, ან ზევიდან არ გადმოაგდეს. ეზო გაუსის ნაგვით. ძალიან ბევრი თავხედები ხართ რა. ზედმეტად ბევრი თავხედები ხარ და რომ არ ჯარიმდებით, ეგ მაგის პრობლემა არის. იტყვით ახლა გურმა არ დგას და მაგიტო. თუ აგერ შედიხარ მაღაზიაში და ყიდულობ ნება იბოძე და ატარეს ხელით იქამდე, სანამ ურნას არ მოინახულებ და არ ჩააგდები მურნაში. რატო ცდილობ რა ესე გაავსო თავხედულად? ნაგავი გაუსო საბავშვო ბაღს, რასასწავლეთ თქვენს მომავალს? თავხედობის მეს არაფერს.